ჭეშმარიტმან ღმერთმან ჩვენმან მეუხებითა ყოლად უხსნელისა დედისა თვისისათა წმიდათა დიდებულთა და ყოლად ქებულთა მოციქულთა ანდრია პირველწოდებულისა სვიმონ კანანელისა და მატათასითა დედისა ჩვენისა ნინო ქართველთა განმანათლებელისათა დიდისა მოწამისა გიორგისათა მამისა ჩვენისა ნიკოლოს სასწაულთ მოქმედისათა და წმიდათა კეთილ მორწმუნეთა მეფეთა ჩვენთა ვახტანგ გორგასალისა დავით აღმაშენებელისა და თამარისათა ღირსისა და ღმერთშემოსილისა მამისა ჩვენისა გაბრიელისა აღმსარებელისა და სალოსისა და წმიდისა იოანე ჭიმჭიმელისა ფილოსოფოსისა რომელთა ხსენებასაცა აღვასრულებ ჩვენ დღეს წმიდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმიდათა შეგვიწყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენ ვითარცა სახიერ არს და კაცთ მოყვარენ შეგახსენებთ, რომ ხვალ პროცესია გამოემართება სპორტის სასახლიდან გმირთა მოედანი ვარაზისხევი სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა თავისუფლების მოედანი და სამოდის საკათედრო ტაძარი ქრისტეს მიერ საყვარელნო მეუფენო მამანო დედანო ძმანო და დანო დღეს საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიაში განსაკუთრებული ზეიმია. უახლესი ისტორიის მანძილზე, როგორც ერის, ასევე ეკლესიის ისტორიაში არ ყოფილა წმინდანთა შერაცხვის შემდეგ მათი გადასვენება. მათთვის წმინდანთათვის შესაფერის საკრძალთა შესაბამისი პატივის მიგება. ეს არის ზეიმი უპირველეს ყოვლისა ჩვენი თანამედროვე ქრისტიანული ეკლესიისა, რადგანაც როდესაც პირველ საუკუნეებში ხდებოდა წმინდანთა შერაცხვა, პირველ საუკუნეებში ქრისტიანებს ჰქონდათ საშუალება მიეღოთ კურთხევა მოციქულებისგან, იმ ადამიანებისგან, ვინც უშუალოდ მოწაფე იყო უფლისა, დედამიწაზე მობრძანებული, განკაცებული ღმერთისა და განსაკუთრებული იყო მაშინ ადამიანთა სულიერი ძალა, სარწმუნოება და სხვა სათნოებანი და ბოლო საუკუნეებში, განსაკუთრებით მე-20 საუკუნეში, როდესაც სარწმუნოება შესუსტა და ჩვენს ქვეყანაში იგი იდევნებოდა, ძალიან ძნელი იყო შენარჩუნება ამ სარწმუნოების და ამიტომაც ყოველი პიროვნება, რომელიც ასეთ რთულ დროს იცავდა სარწმუნოებას, იგი ღვთისგან ღებულობდა უდიდეს მადლს, უდიდეს ძალას და ის, ვინც ყველაზე მეტად გამოხატა ერთგულება ღვთისადმი, ის, ვინც მთლიანად თავისი სიცოცხლე შესწირა უფლის ერთგულებას, შეიმოსა განსაკუთრებული ძალით. ეს არის მადლი
სულისა წმინდისა, რომლის ძალითაც იგი ახდენს თითქმის ისეთივე სასწაულებს, როგორსაც ახდენდნენ პირველი საუკუნის ქრისტიანები. დღეს მთელი საქართველო გზნობს, რომ მამა გაბრიელს ყოველი ჩვენთაგანი უყვარს, რომ იგი მზად არის ყოველი ჩვენთაგანისთვის ჯვარზე გაეკრას. ასეთი იყო მისი ცხოვრება. იგი მუდამ ტიროდა იმის გამო, რომ ხედავდა სულიერად დაუძლურებულ საზოგადოებას, რომელსაც არ ქონდა საშუალება სულიერი საზრდოს მიღებისა და ევედრებოდა ღმერთს, რომ ეს მდგომარეობა გამოსწორებულიყო. იგი ებრძოდა ძალას, რომელიც უშლიდა ადამიანებს სარწმუნოებრივ ცხოვრებას და ნიშნად თავისი პროტესტისა თქვენ კარგად გახსოვთ მისი ცხოვრებიდან ეს საოცარი მაგალითი. მან შეიძლება ითქვას კერპი შემუსრა, ანუ უღმერთო ბელადის ხატი, მისი ფოტო, სურათი დიდი ზეიმის დროს, როდესაც ყველანი ერთად აღნიშნავდნენ ათეისტური ამ სომხედველობის, ამ რეჟიმის დღესასწაულს, აი იქ მან ეს კერპი დაამხო. იგი გამოვიდა მთელი მაშინდელი იმპერიის წინაშე და არა მარტო არ შეეშინდა, არამედ ღმერთმა ის გადაარჩინა და თქვენ წარმოგიდგენიათ, როგორი წამება გამოიარა მან ამისთვის. სიკვდილი სანატრელი იქნებოდა ყოველი ადამიანისთვის. ასეთ დროს იგი არ მოკლეს, იგი ძალიან დიდხანს აწამეს და ამას ყველაფერს გაუძლო და არათუ არ დაკარგა ფიზიკური და სულიერი ძალები, არამედ კიდევ უფრო გამტკიცდა ღვთის და მოყვასის სიყვარულში და აი ამ წყლულების მიუხედავად, რომელიც მთელი სიცოცხლე აწუხებდა მას, რომელიც დარჩა მას მძიმე ტვირთად, აი ამ წამების ტანჯვის შედეგად, იგი მხოლოდ სიყვარულს აფრქვევდა, მხოლოდ სიხარულს აფრქვევდა, მხოლოდ ადამიანთა ბედნიერებისთვის იყო მზად მუდამ დილიდან დაღამებამდე იგი ქადაგებდა, ამხნევებდა ადამიანებს, განსწავლიდა და ლოცვით ყურნავდა მათ. ეს ხდებოდა მე-20 საუკუნის დასასრულს. ეს იყო წარმოუდგენელი მაგალითი სარწმუნოებისა, ამიტომაც ასეთი დიდი თავდადებისთვის ღმერთმა მას დიდი ძალა მისცა და ჩვენ ვხედავთ, როგორ ყველას გვაქვს მისი დიდი მადლიერება მის მიმართ და ამიტომ მისი გადმოსვენება, აღმოყვანება მისი საფლავიდან და რიტუალი მისის ტაძარში, მისი წმინდა ნაწილების შესაბამისი პატივის მიგებისა და დავანებისა, ეს დიდი ზეიმია. ჩვენ ვხედავთ მამა გაბრიელში, რომ საქართველოს ეკლესია ცოცხალია, საქართველოს ეკლესია მადლმოსილია, იგი კიდევ უფრო ძლიერდება და ჩვენ ვხედავთ ასეთივე მაგალითს მისი უწმინდესობის ცხოვრებაში. ჩვენ ვხედავთ, რომ ასევე როგორც მამა გაბრიელი ამ უღმერთობის ჟამს, მისი უწმინდესობა ჯვარზეა გაკრული და მისი ლოცვით ხდება დიდი სულიერი აღმავლობა ჩვენს ერში და შეიძლება ითქვას, რომ ეს ორი მნათობი ყავს დღეს საქართველოს და ღმერთმა მათი ლოცვით გვანახოს სულიერად გაჯანსაღებული, გაძლიერებული, განთლიანებული და ასევე ტერიტორიულად განთლიანებული ჩვენი ქვეყანა და ნამდვილად ეს აუცილებლად მოხდება. ჩვენ ამას ვხედავთ, თუკი ჩვენ ყველანი იმ სწავლებას, იმ მოძღვრებას მიუყვებით, რასაც ისინი გვიქადაგებენ. ეს არის ჭეშმარიტი ქრისტიანული სარწმუნოება, რომელიც გვაჩვენებს, რომ თუ ადამიანი უფლისკენ მიდის,
შესაძლებელი ხდება და მე გილოცავთ აი ამ ბედნიერ დღეს ეს არის საქართველოს ზეიმი ეს არის საქართველოს სულიერი ფერისცვალების გამომხატველი ამსახველი მაჩვენებელი დღე და აი ამ სულისკვეთებით უნდა გაერთიანდეს ჩვენი ერი და აი ამ სულისკვეთებით გაერთიანებულ ერს ვერავით არ იბოროტება ვერას დააკლებს გვიყვარდეს უფალი და გვიყვარდეს ერთმანეთი და ყოველივე მშვიდობა მთლიანობა მოენიჭება ჩვენს ქვეყანას თქვენ კარგად მოგეხსენებათ რომ მამა გაბრიელის წმინდა ნაცვლები ხვალ იქნება გადასვენებული თბილისში სამების საკათედრო ტაძარში აქედან გადასვენება დაიწყება 12 საათზე სვეტიცხოვლიდან ხოლო პირველი საათისთვის ხეხით მსვლელობა მამა გაბრიელის ნეშტის მისი წმინდა ნაწილების თანხლებით დაიწყება ვარდების მოედნიდან ყოფილი ივერიის სასტუმროსთან, სასტუმროს ტერიტორიიდან და შემდგომ თავისუფლების მოედნის გავლით და ბარათაშვილის ხიდის გავლით პროცესია მიასვენებს მამა გაბრიელის წმინდა ნაწილებს სამების საკათედრო ტაძარში, სადაც ეს წმინდა ნაწილები ასევე ერთი კვირის განმავლობაში იქნება დასვენებული და ყოველ თქვენთაგანს ყოველ სურველს ექნება საშუალება მოილოცოს თაყვანისცეს მას შესთხოვოს მას მინდა დაგარწმუნოთ რომ ის სურვილი რომელიც არის ღვთისათვის სათნო ჩვენი სულისთვის ჩვენი ჯანმრთელობისთვის აუცილებელი თუ კი ჩვენი სარწმუნოება ღვთისადმი იქნება შეურყეველი აუცილებლად შეგვისრულდება და ღმერთმა ყველას შეგისრულო თქვენი თხოვნა და რაც თავარია ჩვენი ყველას თხოვნა ეს არის ჩვენი საყვარელი პატრიარქის ბეგრძელობა და ჩვენი სამშობლოს ჩვენი ქვეყნის სულიერი და ფიზიკური მთლიანობა და მშვიდობა ღმერთმა დააგლოცოთ გაგახაროთ და მრავალ დღესასწაულს დაგასროთ ჩვენთან არს ღმერთს მეუფე დანიელმა ისაუბრა ღირსი მამა გაბრიელის მოღვაწეობაზე და დამსახურებაზე შეგახსენებთ რომ ტრანსლაციას ცხეთიდან საპატრიარქო ტაძრიდან სვეტიცხოვლისას უძღვებოდით ჩვენ დეკანოზი ლევან მათეშვილი და